ეი, მოგესალმებით ხალხო, მოგესალმებით, დაგიბრუნდებით კეთილების მეოთხე სეზონის მეოთხე, მეხუთე, მეექვსე სერიები. ანუ საბოლოო ჯამში იმენა საერთოდ არ გაყოლილხარ, ხო? ანუ რას გულისხმობ იცი, ანუ იმენა გაყოლასაც ქვია თქო რა, მაგ თემაში იმენა არ წაყოლილხარ თქო რა. არა, არა, რა გაყოლა, არ გავყოლილვარ. ხელი მთხოვა უბრალოდ, უარი ვუთხარი და ეგ იყო სულ. ეგ ანუ ვაფშე არც ერთ დღე არ წაყოლილხარ, ანუ აი არც თითქმის გაყვავს. არა, ტოპე, არც ერთი დღე არ წაყოლილვარ. იასნი, მაგი ეჭვიც არ მეპარებოდეს. სხვა? რა ვიცი, სხვა არაფერი. უხუთი არა ვარ ბაბუაში. აუ, არ გაგიგია? დაიღუპა ბიჭო. რას მეუბნები? აუ, ბუხუტექსი ხარ. გას მე რა ვერ არსებოდი? ვიცი ხო, უყვარდი შენ. ხათაო. მაშინ მე ციხეში ვიყავი, შე გაჭი, ან მე საიდან გევიგებდი? იცი რა დღეში 10 კაცს მაინც შეხავდი სიმონ რა. შენც რა ამბებში ყოფილხარ? გებულობდი შენს ამბებს. ისევე მაგ ამბებში ხარ. ხადაო. ჩემზე იტყვიან ამოტრიალდა ნასკივითო მასტიო სიმონ. ვაფშე სხვანაირ თემებში ვარ ახლა. ცოტა მომავალზე დავფიქრდი, ცოტა რა, კაი რამე დავფიქრდი სიმონ. რამე შვილი, ძი, სიტუაცია, სახლი, კაი, ქე გიკითხარი. სახლს რო ვყიდულობ ხო მოგწერეს. ბიზნესის თემებში ვარ ერთ ბიზნესმენთან რა. შენგან თუ მაგ სიტყვებს მოვისმენდი, ვერ წარმოვიდგენდი. ხო, რა გეუბნები შევიცვალე თქვა, გესმის? მესმის, რო არ მესმოდეს, არ ვიქნებოდი ახლა აქ. რაც მე. ვა, ტოპე. მოდი ერთი ჩავსებთ რა. ერთიც რომ მე, გოგო საერთოდ არ არის. გაიგდ ხო? მაგრად შეცვლილ ხარ. რა კიდე გოგო? ან ვეხიპიშე, ან ხელი დავატკი, რა გინდა ვერ გევიგე. ბიჭო, ფოტოს გადაღება უნდა და ჩემთან. მაგ ფოტოთი ვაფშე იცი რა ხდება? რა ხდება? ცოტა დაფიქრდი ისე. ან ტოტალიზატორს გააკეთებს, ან სესხ ან განვადებას. რამდენი რამეა იცი პაწუა მაიამო? ბევრი რამე გელოდება წინ. წამო წავიდეთ. ტანკ, სამ წუთში თუ არ მოვა, მე მივდივარ. აი, მოვალ ხომ რა იყო, სად გაჩქარი იმას? გასაუბრებაზე კაჩიანში. კაჩიანში? წამოვალ მეც. ვერა, ვერ წამოხვალ. რატო? რადგან ძალიან კაცრი დრეს-კოდია. მე რა მითხარი კოდი რა? 10 9 8 7 რა კოდი რა იყო? კოდი კი არა, დრო იწურება. აუ, კაი, რა იყო ბიჭო, მე მივიდა ის კაცი ბრატა, ოხსენ ეს ცოტა სერიოზული ზმანით ხარ ბრატა, ორი რომ მოვყო, ცოტა დაგვი კაი ხო. 3 დავატირე. 2 მე მგონია შენ გირეკავენ. ტანჯულა არის. რა გინდა ძმა? სად ხარ ვერ მოგაგნებდი. სამხედრულოდ მინდა. რა გინდა თქო ძმა? ტოპი, ცოტა დაიხუტე შენ ჩემ SMS-ებს ახლა მაიცისავლებ რა. რა გინდა ძმა? რა მნიშვნელობა აქვს ტელეფონში ნუ მოვასწრებ რა. იასნია შენ ჩემ. ბიჭო, კაროჩე, ცხოვრებაში თუ გინდა რომ რამეს მიაღწიო, მოდი ახლავე აქანა ბრატ, სასწრაფოზე. ერთად ის თემა არის. კაი და. რაო ტანჯ? მოდის. წაშალე ერთი ამის ნომერი ტელეფონიდან. არც მიწერია ამისი ნომერი. ბიზნესის თემებში გვაწუხებენ. ჭიდებით რაღაც რაღაცეებში რა, ხო აზი ხარ და? ამ ხსნით ბლოკებს Facebook-ებზე. უეჭველი შეიცვალე. ხადაო. ხანდახან დოუფიქრდები ხოლმე ჩემ თავს, იმენა ვერ ვცნობ ხოლმე. მე ვიფიქრებ მაშინ. ეს ჩემი სტილი უფრო არის. მაშინ მე ვიფიქროთ. მე ვიფიქროთ თან გემრიელად მე ვიფიქროთ. სად ცხოვრობ შენე? აი არ მინდა ახლა ეს გაცილებები და რაღაცები, ტაქსს გამოვიძახებ და წავალ. ტაქსს კი არ გამეიძახებ, საბაგიროს გაყვები კიდე. ერთი წამი ბიძა მიაჩერეს იმან. მე იხსენე გვედი. ხო, მადანა, მიდი მიდი. თემქამდე 250. იასნია. ეს 30 გამომათვით. ეს არის 100. თემქამდე მოყავს ბიჭო. 110. 120. 130. 140. 150. ერთი წამი. ესეც 250. კარგად ბრძანდებოდეთ. ამ მიდი გავუშვათ. აქ ვარ ხო ბიჭო? ერთი იმას თბილისი ასწავლა კიდესი. რა იყო შეჩე მარტო ხო არ ვარ, რა იყო? კაცი არის ჩემთან ერთად, იმა მიტრაკებს. რა ძამიტო შეათვაბნიანები ჩემ. მიდი იქ შეჩე. რა კი? მე იზესო. მაგას სასაობა აღაც ირკვავს რა. უტოპია ჩემ. ჯიბექს რა ვახშე ჩემ. გაიგონეთ? მისტერ ტომე, შეჩემა დამიძახა, გაიგონეთ არ? შეჩემა, მისტერ ტომე, შეჩემა დამიძახა. აა ბიჭო მე რა მიძახის იცი რა? აუ! მოხდა ის. კაჩო მაგარ ხასიათი რა ტანჯი. მე არ მაგარია შეჩე. რა ხო ნუ დამაწყვეტ მე რატომ ამწყვეტეთ იმ სიყვარულის სიტუაციაზე რატომ მომი აა ხო ბიჭო რაღაც ამბავი არის სიმონ ამბავი რა კაი ამბავი სიმონ არის რაღაც პონტში ხო მაგრამ რაღაც ჯიბო მოდი ბრატ! მოდი ახლა სიმონ მოვყევი ტობიასს იმისას მე ვიდა დროზე. პრინციპში მისტერ ტომე მოსაყოლის არაფერია. მე არის არის მოყევი რა. კარგით, მისტერ შეჩემა ბატონო ტომე. იცით ვინ ჩამოვიდა? ვინა ძმა? სახელი გვარი მამის სახელი. დავითი კახაძე ორჯონიკიძე. მობრძანდი დამხომარე. სახელი გვარი მამის სახელი. ლეკო ბუხარისასული ზარიძე. მიბრძანდი დამხომარე. მედი შვილო, მედი. თქვენი სახელი გვარი მამის სახელი. ნუგზარი ჩუბინიძე მამულისი. შეიცახლებთ. ამხანაგო ნუგზარ. თქვენი ძმა ამხანაგი მუხრან მამულიშვილზე ჩუბინიძე უკვე გადასახლებულია ირკუტსკში, ასე რომ თქვენ აგრჩევით. აი აქ. ჩემი გუდი უშეხლებლობა არაფერი არ შეიძლება. ამხანაგო დამხვიდეთ. ჩემი გუდი უშეხლებლობა არაფერი არ შეიძლება. აქ. მე ჩემ მე მოსასახლები ბიჭო და მე არ მოსასახლები ბიჭო. ამხანაგო ნუგზარ, სოფელი მუხრანს, ქალაქი ნუგზარს. სოფელი მუხრანს, ქალაქი ნუგზარს. ნუ სად არ ჩემ მოკლე შორტიკე? არ ვიცი, არ დამინახია ძალიან დიდი ხანია. მე ვერ დაგინახე, ახლა არ დაგუშე. არ ვიცი ხო ბიჭო. სად არის ჩემი ლურჯი პარკი მეორე? ლურჯი პარკი გავრეცხე. ვი გაკეთ ჩემ ლურჯი პარკის გარიცხე მე. მოგებდინა. შენ მოგეთყნამდე ისტრახ. და შენი მაინც ყაჭარად ხო? ახლა მოვა და მიქუდა მადანა დაღჩეხ ლაჯახი და მოგიტყნამდე გადაქრის რაღაც. მოგებდინა საკონე ლოკატო. ჯაჭი შენ ოდა არ თუ მარა იცის და არც მასპინძელი საკონალე ასე. აი. რამ გაგაღვიძეთ ამდენი ლაუთანეა მამედა? ოი და რას აპრიხვინებენ? ბაბა ბიჭ, მე შვინდილე. რა მე ვიშვინდი მესამე ჭიქა ყავს ვაფშე ჩემ. რა გარია ეს? ეს რა ამბავი თქვა, უარგისმა კაცმა ჯიბსონმა, ა? მას ძმა კაი ხანი არაფერი გამხარებია, ხო არ მეხადავ ესე. რაღაც პონტში გასწორებს იმე რა ისეთ პონტში. ბიჭ მაგარი პაითი აქვს ჩემი დედავატინი. სერიოზული რა. Good morning ფრანჩოს დეივა. ტოპი, ნაპასის და ამშვენებ და ამ ულამაზეს დილას. ძმა, ჩვილოკის და ფსისვის ვიდეოები რომ მაწერია პლანი უნდა მომიტანო და უნდა გამომიგზავნო. სად არის აბა ძმა? რა პლანი? ძმა, ჩვილოკის ცნობეს საჯარო მეორე სკოლას თუ რომ მეოთხე სკოლას რომ მიმოექცია. ხო, ეს იყო რაღაცა მაგ ამბავი. რა პონჩი რა გამოგიზავნეს თუ შენი ძმაკაცები არიან. დიდი სამბიტო მაწერია. პრობლემები შეიქმნაო სიმონ ვაგზავნიდით მას შუტკაზე და ძღოლი დაიჭირეს. ბიჭო. მე რომ სოფელში ვარ დამყოფილი. ჯვილოკში თუ ფსისში? შენ ჯვილოკში შეჩიმ. ჯვილოკში. საით არის ჯვილოკი? ჯვილოკი საით არის სიმონ და მართლა არ. რომელი ჯვილოკი? ქერო ჯვი და ლოკე. ლუიზა, მიდი ნიორი გამომიტანე. რა ნიორი, ამდენი მაუტანია შესასწავლი გამოარტო პესე. რა ჩაისტანე ნიორი, ეს გაუგონია. რა რაღაც ეს წამი მიკონტროლე ახლა, წადი მე ახლა ამას უხსენი მედიცინა რატო არის დილაზე ნიორი საჭირო? ო დაანიცე რა მაინც ა. კატეცი რა სიძგუტებები ძია შენ ა? რა საკვლევები ბიჭო? პახმელი საკვლევები თავს. მოგიდე ჯიქას ხელი და შებერე დილიდან შიჭ. ღირსი არის, ღირსი. ესკო უგოს მამამისმა უკოცნის თავპირს. მამე და არაფერი არ მაუთხეს მამე, ალე არ ვიცი კეთირება. მამამისი მაგას ვერ გაუგივს, იმიტომ რომ ეს კაცური თემებია. მოგზა რა თქმა უნდა ელაპარაკე ბავშვებს. ჭამე მამე და ჭამე შენე თო. მას გამოკეთებე მამე და შენე. ჭამე შენ არის მოლაპარაკე და ყველა გყამდე თქვენი. საქონე. გაიღვიძეთ გვრიტებო? რა ქენი? აუ მეც მე ვიშვანგი ხელი ბრატ. ბიჭი, საჭმელი არ უნდა ქონეს მასივარში ბრატ. მაროჟნი ვაყოლე პურზე ჩემი დედა ვატირეს. ჩემთან დაუპატიჟებლად არ დადიან. ნუ შენც მოდი ხოლმე შეჩემა მე რა. ჩვენვე დაგაძინებთ, იცი რა კაცად მეძინაა ფეხი მე ვიცი. ბიჭი, საძინებლის ღერები რატო გაკეთეთ? სად ერი მამაცი ბრატ? იმიტომ რომ მარტო არ ვარ. მე ძმობა არ უნდა ჩემ გავიწყდი ბრატ, ჩემი დედა ვატირეს მე ამ თემაში კი არ ჩემი დედა ვატირეს. ძმა, ყველაზე მეტად მე ვეიდებოდი ძმა იმ სიტუაციაში ზუსტად ვიცოდი სიმ რომ შეიძლება მასთი გეჩითა ძმა. ვინც სისხლია დაღვაროს მის დედას შევეცი. ერთი ჭიქა დამისხი მეც. ო, მამწონ ხარ, აი ბავშვი ხარ. მაგრამ როცა საჭიროებას არ მოითხოვ დილიდან არაყი. ბავშვად ხარ მაინც ჩაბარებული ხარ შენ. მე ეგ არის ტოლოვით პიომი და შვილო, მაცივარში შვი რამდენი ძგირო. ჩემთვის მინდა, ჩემ რა იყო არ შეიძლება კაცი რა ყველგან ყურები გაქვს შენ ჩაბარი წავა. რა იყო? მიდი ბიძია, გამომიდმენიებივა და მერე წავიდეთ კაი საბანაოზე ჩავპლაცკარდეთ. ნუგზარ ბიძია, მართლა წაგვიყვან საბანაოზე? უნდა დავიზაგრო. უშაპარტად ბავშვებს წაიყვან და მოდიან და ჭამიან, მაგრამ ჭამ. დეიზაგრო კი არა, დევიზაგროთ. ახლა ნუგზარა ჩუბინიძემ დაზარდა ბავშვები, მაგრამ ტყუილებით არ დაუზიარეს. ო, აბა ვისი ბავშვები და ერთი ყლამსულე საქონე. მაგ სიტყვას, ტყუილა სიტყვას არ ვამბობდა. ბავშვებს დავპირდები რამე. არა. ღმერთო მაღალო. მოდი მამიგონიო ვისაც უყვარდა თავის. დილა უთენია პახმელიაზე გამოსვლა თავის ცოლის შვილებთან, ცოლის ძმის შვილებთან და იმ სიყვარულობასთან ერთად რა. ნუგზარ არ მოვტარ ჯერა და რატო ილოსავ საკუთარ თავს? ბიჭო. ბიჭო. ჰა. მუხრანისა ლაპარაკე. რა საქმე მაქვს მე? მუხრანას რაში უნდა ველაპარაკო? რა საქმე მაქვს მე მაგას? რა საქმე გაქვს? დარეკა, ლუიზაო. ჩამოვაბრძანდითო 2-3 დღე არის გუშინ წინაებზეო. ოჰ. მე რატო ვერ მევედი ჩემ ძმას? რატო არ? ჩავხვდი. ვერ მეესვლევნება და დამთავრდა. რატო არ მაასვლევნება? აბა ეგ წავადეთო კაცო სტუმრები ჩამოვიყვანე და ურეკში წავადეთ ზღვაზე სამი დღეო და მერე მოვლიან ჩემთან ესე იგი და უნდა ემსახურო მთელი ზაფხული ჩუბინიძეების მოთხრეს ამ ჩილაქს მამე და დამფასებელი მაინც იყოს ვინმე. ჯერ ერკუტსკიდან რავა წამოვალ მანქანით თუ ჭკუა მაგ თავში საქონე. შენ რო რამე იცოდე შეშობ არ გადაგვატანე. ირკუტსკი და რა, ამან გეოგრაფიის წესი არ არის. რა უნდა ირკუტსკი? შავშუტკა ნახევარ სულ არ დეიძინო. ხრა წელს გაატენე იგივე საქართველოში. არაფერი არ უნდა ბიჭო. მაგრამ ჩემი ძმა არ მარგიება ტარება არ იგი. მე აქ 3-4 დღის ღამე ნახა. ქალები მოჟეზამდი მანქანას და წავიდა ხლა წან. ოთხ სუტკაში სამ სუტკა ნახევარში გაგზა თუ გაგიშვებ და ხრა წელს ვადენდი ხოლმე. ჩავდიოდი ბიჭო, დატვირთული დოულაგებდი ამ ჩემი. კაი ძამიკოს კარებთან ყველაფერს და უკაკუნებდი და გავარბოდი მეოთხე სართულზე. ოხ ირაჩკა, ირაჩკა. შენ და ხუჭი ბიძია ყურები არ გიგისმინო ესი. მამენდე ბიძია შენე, მამენდე. მოკიდე ამას ხელი და დაგე, დალიე. რამას მოკლას იმან გამოგაკეთებს, თუ გინა. გუშინაც კარგად მოგინდე შენე. გუშინ შენენდე შვილო ეშმაკებს, თუ არა? ჩვენ დავიწყეთ კარგად. ნახევარი ლიტრიანი ბაკლები. შემამაცხონებულ ლიტრიანი ბოვში ხარ სულ თავს და ბოლოს. ბოთნახევრიანი სასმისით რაფერში რაო პივის დალევა. დაგატრიალა საღამოზე. მოკიდე ხელი, მოკიდე, დავაი, წავიდა. კოპა! ნუ მაიძულებ, რომ ხელით გამევიწიო. მანდა რას დავეძებ, რაზე ვიშლი ნერვებს? ნუგზარ ბიძია, მართლა წაგვიყვან საბანაოზე. წაგიყვანთ ბიძია, მაგრამ სადაც მე ჯევალ თუ ჩამოხვალთ იქანა. შამამყვევით. გაიცანი, ჩემი მეგობრები არის. რა მეგობრები შენ ჩემო მეგობრები გვეთქვის ბრატ. ძმაკაცები დაიკოს. ტოპიჩი. მე საიდან გაიცანით ერთმანეთი? კლასელები ხართ უნივერსიტეტში. ანუ ხო ასე ხარ ცოტა ბოდიშმა მithქვა და სხვა სიტუაციას ველოდებოდით. ო ცოტა. მაგარია შენ ჩემო. ანუ რავ რა კაია ეს. რამდენი ხანია ისე ურთიერთობაში რო ხართ? რა ჯობია სიყვარულს თქვენ გეხუტუნეთ. ტოპ ეს შენი ხმაა? ერთი წელია. რანაირად შენ გოგო არ დამინახე შენ გვერდში ბრატ. შენ როგორ დაინახავდი ჩემ გვერდში გოგოს, მაგრამ რა არ გახსოვს მარიამი? მე მახსოვს, მე მახსოვს ჩემო, მე მახსოვს. ნინო. მაგაში შენ შეყურებლები იყვნენ რა. თქვენ კლასელები იყავით, ხო? კი და თან ნახევრად დედამისის გაზრდილი ხო, მე და პრანჭექსი მეძუძურები ვართ. მეძუძურები კი არა, შეჩემა კიდე ეს. დაიკო მე წველი ძნოხები. არაფერი დაიკო უბრალოდ ძუძუმწერები არიან რა. მარიამო, თავი ხო არაფერზე მიგირტყია შენ? რო შეწირე ეს გოგოობა ტოპესთან ფლირტაობას, წადი ბარემ და დაუჯექი სახლში. თუ სახლიც არა აქ მაგ უბედურს. ტოპეს კი არა, ტარიელას შეურიგდი ბაღში რო უყვარდი. თუ ეგ ესე იყო. არა, შესავით სახლში დავждები და დაველოდები როდის ჩამოვა ვეფხვია პოლონეთიდან. რისთვის არის მერე წასული იქა? ერთი ვეფხვიას აქვს გაბზრიალებული სახლკარი მელუშიეთში და მეორე ტოპეს ბაბუას, რო ცხოვრობს სანაგაოზე. რა იყო გოგო, რა ვასო სახლკარი და მანქანები გაკერია პირზე. მეტი არაფერი არ იცი. მე კი არ მაკერია მარიამო, მაგრამ რო შევხედე რანაირი ცხოვრება მოდის, დევიკერე. მე რა არ მინდა გოგო იცი? რო გათხოვდები და გაყვები იმას და დეიჭერენ და ჩადებენ მიწაში, არ მინდა ისევე მამა შენთან მიხვიდე ლუკმა პურის ფულზე. გოგო არ მიყვები თქო, ვერ გეიგე. შენ რა იყო ლენცობა ხო არ დაგილევია დილაზე ყავის მაგივრად. ან რას დეიღვინთრება, ან რას დეიწელება? საერთოდ რას წარმოადგენს ეგ ადამიანი? კაი, დამშვიდით ამუნა. შენ თუ მასე უნდა ინერვიულო, ქალო, სულ არ ვნახავ იმ ტოპეს. არც კლასელების 10 წლის ბანკეტზე წამოვალ და იგულავე თუ ჩემოთ. რა გინდა გოგო ბოლო-ბოლო შენ, ა? არ ვიცი თქო ქალო, ადამიანის შვილი არ ხარ? მე ვიცი რაც გინდა მარიამო შენ. თან ზუსტად ვიცი რაც გინდა. მაგი შენ გინდა! ხალხის ტოსტები ხო არ გესიამოვნებათ სიმონ? მადლობა. ისე თქვენი გაცნობის შემდეგ ძალიან მაინტერესებს ჭიათურა. ნახე ძმა რას ამბობს? ბებია შენ ვაფშე იცის ამ გოგოზე რაღაცები ძმა? დაანებე მაგ ქალს თავი. მე დანებებული მაგ ძმა შენ დაანებე. მე დამიჯერე სიმონ დაიკო. ჩამოდით ჭიათურაში, ჩამოდით იქ არ იცხოვრე. გაამრავლეთ ჭიათულები და დაგიძახებენ კაი ძალოს. ჯერ და არა ორი დღით ადრე რომ მოდიხარ კაცო, იქნება პური არ მაქვს სახლში კაცო, ოჯახი მაქვს მე. ანუ იქნება სად მოვკვდით, მაგრამ მე სიკვდილის უფლებაც არ მაქვს მათ ხელში. ჯვარი გწერია მამიდა ჩემო, ჯვარი გწერია, მაგრამ ვერც გამტყუნებ ვერაფერში. არა მამიდა, მე და მამიდა კაცო, მე იკეთებ. მამიდა, მე გასამტყუნარი ვარ, 1000% გასამტყუნარი ვარ. 30 წელიწადი არის მამიდა მოყვანილი ვარ. გამომწვარი ხო ვარ ფეთში. რა შემრჩა მამული და დადის სპორტის გინებაი. და მამული არც მამეკითხია დღეს. ელაპარაკეთ საერთოდ თქვენ მამიდაშვილს მე იკითხეთ. მოდი დაურეკოთ აბა. დაურეკე აბა. გავამრავლოთ, ოღონდ რძალო არა რა. არა უშავს. ხო ვიძახი ეს ქალი მისმენს ხო სიმონ. მე არა ძმა. ხო მბი? რა ვახარ დე? შენ რა ვახარ დედას მზე ჭაბუკო? რა ხდება დედა სასწავლებელში, ა? სად? ხო, მეზობლებში. რა ვიდე გამოვაყლევ ლექტორები სიმონ. ვერბალურები მეწყება ახლა. კაი დავე. ა? ხო, დეიცო ვინ განახო ჩემი. მე არ ვარ ძმა. იეს. ლუიზა ბიცო როგორ ხართ? შენ არ დამანახო შემოსაწყვეტო შენ. აქ რო ჩამოხვალ აფიდონი ძამში წადიყავი და სადაც ჩემთან არ მოხვიდე. რა ვახარ შვილო? არა, თქვენთან შევცხვი, მართლა შევცხვი და პირობას გაძლევ რომ გამოვასწორებ. ცქრიალა გოგო ვინა შენი არის ვინმე დედიკო? ვინ არის? ა მისი არის. ა? გაინახე ხო? არც მიამჯერე ჩემი დედო. კაი. გაუმარჯოს ვირაბიცაო. კოპია მალაპარაკე. მე წეხან მელაპარაკა დილას. კოპა პახმელი ასე ტყვამს. მოგზარე მე მასქნა გუშ დალაპარაკე ტანჯულის ბიჭო. მარა კოპია. ადექი ეხლა შეიცვი ფეხზე სიმონ და ჩადი ბოსტანში. დეიცა ბიჭო შევიცვა. დროზე ბიჭო. რატო გადმომიყვანე კონდიციონერიანი მანქანიდან? მანქანიდან კი არა, მანქნიდან. რა მნიშვნელობა აქვს? რისთვის გადმომიყვანე თქო ბიჭო? ბიჭო, შენ ხარ ჩემი მეწყვილე. სულ გაფაციცებული უნდა ქონდეს ყურადღება, მე სიგარეტი მომინდება, წყალი მომინდება. რო დავამცხი გოსტოტიში ვინ უნდა მითხრას? მე გადავები ხო? ხო. სკანჯგირები მუნტყოდი აქ. ეს გადამიწვა. მუნდი დო პიჟი ხოლო ფხოთ. ხო, შენ რა ნაბოზარი ხარ ვინც არ გიცნობს? პერიმეტრზე ვარ. რა უთხრა ოპას უფრო დამიცადებ რა. მამედა რა ჩამოგეყრიათ ყურები? ყველა არ დაგვკვირდებოდათ, ნუგზარი ბიძია წაგიყვანთ მამედა. მანამდე ასე გაგრილდით. მე იმას გევწყევლი პირში, მაგრამ იმის თანა ბევრი არ დადის რა იცოდეთ თქვენ. მე ვიდა გონია. უი არა. სასიკვდილში წაეღებ. მოვდივარ ბაჭო, რამდენია? მოდით ბიჭო, თქვენ მოდით აქ. თქვენი საბუთები წარმომედგინეთ თუ შეიძლება. არ შეიძლება სიმ. ხედეობის ხასიათზე ვართ ბიჭო. მე ძმა რა შუაში. ბიჭო დაანებე მაგათ თავი რაღა მაგათ მიახტი. ბიჭო შენ ან მითხარი იმუშავეო? მერე სხვა გააჩერე ვინმე. აუ ბიჭო. ბაჭკა. ბავშვთა პოლიციის ახსნასძნელი ცენტრი გახსენიშე ჩემა. რას მეხიდი იჭები ჩემთან? სად მოვლი ჩემო, ჩემი დედა ვატი. ამაზე კაი ძაღლი მე ვიყარ რა. ბავშვის პოლიციაში. დავა ძმა. მარო. სად იყავით გუშინ? შებრავს რა, მოდი იდინა ხო ეგ, მაგრამ არ სად დაჭირდება შენ ჭკუის და ეგ. ბიჭო, რა ვერ გეიგეთ რომ ეგ დიჟანიები მკიდია. პროსტა იმის გულისთვის დაგიბარეთ რომ გითხრათ. ოთარა წასულია ქვეყნიდან და მაგის კუჩი დევას თავი დაანებეთ. რა გატეხა სიმ? გევიქეცი მაინც ტოპილოსო ჩემი ჭკუითო? რა გევიქეცი გუშინ იქან არ იყო თუ რა მეგინებდა რა. კაი სიმონ. მადლობა სიმონ, შენ ინფორმაციებში სულ მაგარი იყავი რა. ყელამდე ვაც ძმა შენთან ვაში ყველანაირად სიმონ რა. ტანჯიქს დავეშვით ძმა. დავაი დავეშვით, დავაი. ბიჭო, 10 წლის მაგეტზე არ მოხვალ. სადამ მოვალ ჩემი და ერთი სული მაგრამ უნდა გავაჯეზე. მასწავლებლებს პატიჟავთ. კი. მე შეიძლება კლასელის ამპულაში ვერ მევიდე. მაგრამ შეიძლება ვიღაცებს მეწყვილედ გევეჩითო. ბაჭკა, ჩახვდი, ჩემი ნეტა ვატირე მარიამას დავუბრუნებ და ისევ იმას ჩემ არ არის სუხთა. ბიჭო, ოთარა მართლა წევიდა. ხო. სახლი დატოვა. დაკეტი. არა ქირავებს. ტანჯექს! მოვდივარ ხო? დავის. ჩემი ნეტა ვატირე ისევ იმას. ტოპი! ბაჭი ძმა თუ გინდა. არ უნდა რა, არაფერი არ მინდა. არა ძმა. იმენა პატკოვიჩის სუბარუს ცალკე პლავა ჭირდება იაპონიაში. მაგი რამდენად თქვა. ეგ მანქანა იყო მარტო გროვში მე თუ მკითხავ რა. მეტი არ იყო არაფერი. უბერეო არა ბიჭო. რა გითხარი გეჩიტება. ხო მეხუთე ხო. მაგრები ხართ რა. იტოქში მაგრები ხართ რა. არაფერი თქვენ არ გშველით რა. მაგი. მერე ჩემებმა ვიდეო მანახეს. ვაიმე! მეთქი ეს ის ბიჭი არ არის? მაყურებლობა რო უნდოდა, მუშტი კრივი რო ატეხა. შეიძლება ახლაც კი უნდა კითხე. ძმა, შენ ხო კაი ბიჭო, რა მოგივიდა, ხუმრობ. მაშინ ეს ნუხლიცინობს რაღაცა. რა კარგი, ვიხუმრე ბიჭო, რა მოგივიდა, კარგი ხო? პროსტო მითხარით. იმ ნაბოზარ ოთარასთან რა გინდოდა? ვინ ნაბოზარ ოთარასთან მოდიში? ვიზე ვლაპარაკობდით აბა ახლა 2 საათი. ხო, აბა ოთარა შუაში, მაგ ოთარა აი ჩვენი პაჭკას მაიცა. ვინ რა შუაშია? აი სერგოს ამბები არ გახსოვთ კაცო? სერგო ხო გადაჩა ბიძი. ხო შენ ამე იყვან შკოლაში. არა გადაჩა მაგრა გადაჩა ბრატ. ჩვეულებრივია წევიდა თავისი ხო იცი. დაიგიდეთ რაღაცა ამერია ხო იცი? დაიგიდეთ სხვა ოთარა მეგონი. კაი შენ კაცო, შენ ამბები გაქვს გადატანილი იცი ბიჭ ის პერედაჩები მოგდიოდა სიმონ. ერთი წამი ძმა სიმონ მოიცადე პერედაჩას გოუგზავნეთ ერთი არ გამოუგზავნია ჩემთვის რა იყო? ხო აზი ხარ ბიძი სიმონ. შენ ეხმარებოდი ვეღარ შევკაიცი. ვეხმარებოდი და პლანული ჩემი იყო. პლანი რამ გამოგაგზავნინა ბიჭო? ბიჭო, გაგისურდა ძმობას გაბიცეს. აბა ტყობია კინაღამს რო კი დამიმატეს თო. დედაზე ხო დეიგინე მამაზე ბიძა ყველაზე დავა. მე ტყობი არის. პაპიროსი გახსნა პაპიროსები ჩაგამიფიცები ხო აზი არა სიმონ ეს პაპიროსიო ბიძი უნდა მოწიოს მაგ პონტში მოვწევ ერთ დღესო სიმონ მე. ბიჭო სპიჭკის თავი არ მოუკეთე სპიჭკა ქერიშოვება იქა თავს მოუკეთე. აუ რა უნდობი მას ვერ ამუღამებს იმიტომ აღარ ვბრძდები მეცო ვერ ამუღამებს მას ასაშავებს. არა შენ ამუღამებს სიმონ. ისე. ასე მე რა პონტში გამოგშვის ბიძი სვაბოდი. ბიჭო დიდი ხანია აქ ხარ. მახუჩა რა. ბარსიკა ჩემი გადაჭიდი ბადრაქის ჩემი ვაფშე აქ ბიჭო პლანს ეწევი კიდე. მაყურებელად ვინდა და. ის დიდ ზუები იქნები კიდე ჩემი დედა ინჩქას მონჩქას რა. ინჩქეს. კაცი გამოაყალე. ეს ორი ყავა. სამი შოკოლადიც გამიტარეთ. ოღონდ რომელიმე თითოეული თქვენთვის დაიტოვეთ. არა, არა, არ მინდა მადლობა. აი რა გეხვეწები გაატარე. არ მინდა მადლობა. გამიტარეთ ხო გოგო? აუსი გიხოთ რა დროს გამოძახება. კაი სამივე შენ დაიტოვე. აჩქარე ბიჭო. მოვდივარ ბიჭო ხო? რა ხდება ბიჭო, რა გამოძახებაა, ვინ გვიძახებს? მე გიძახებდი. ყავა ჭირდება ზემდგომებს. ა ბიჭო, ა? მადლობთ. აუ რა გოგო მეჩალიჩებოდა შენ ძმობას გეფიცები, იცი? ბიჭო, რო დაგიჭიროს და გაგაუპატიუროს, პოლიციაში ხო დარეკა. აუ, კაროჩე ასე. რა ბიჭო მანქანაში? ეს ტიპი არ მევას. იცი რაზე დავფიქრდი? ხო არ კლასის 10 წლის ბანკეტზე ხო წამყვივარ? შენი 10 წლის ბანკეტზე მე რა მინდა კაცო? დავკვირდი ძმაო. ყველა მოდის თავის მეწყვილესთან ერთად და შენ რო წამყვე რა მოხდება? აი, რა ვიცი, წავიდე ძმაო. თან ცალია მე ხვალ. კაბა გაქვს თუ გიყიდე. აუ, ბოზ. იცი რა მინდა? იმდენი ქნა რომ ჩემი შვილი გამარჯვებას მეუნებოდეს რა. მეგარი რა. ხო, კაი ბიჭო, გეყოფა რა, თუ ძმა ხარ რა. ბიძი ხო აზე ხარ სიმონ. ისე ღლიცინობს და ღლიტინობს რაღაცა ეს ის ცაიელი ტვინი და სავსე გულია ეხა და ბიძი. მაგრამ იტი რო სხვა, რავი, ჩემ ქვეყანაში ვარ, ჯანზე ვარ და რავი, იტი რო სხვა ვარ რა. შენც რეები გამოგივლია სიმონ და ჩვენ გამოდგებით ხოლმე ძმა, აქანა დავიწყებთ რაღაცა ადამიანს სიმონ რამხელა სატკივარი და მაგრამ ეშინოთ ვიღაცებებს და იყონ შიში ძმა. ჩვენ მე ეს კაცი სიმონ იმენა ბოლომდე ვიქნები ჩვენთან ერთად. ბოლომდე რა ჯერ მინდა ძმა, მაიცა, აპა პა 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 რას იძახდი შენ? ბოლომდე თან. შენ ხო გინდოდა კაცო ცოლის მოყვანას აპირებდი, ეგრე არ მითხარი? შუაშია ეგ. ო და აი ცოლი უნდა მოიყვანო. შენ ტანჯე. აი შენ უნდა უბერო ტანჯე, აი უნდა შეუბერო რა, ეგ არის რა. კესი იმენა ბევრს თუ აჯობდეს დედას გეფიცების. უბერო ძმა, მარტო ამაგე ყველამ უნდა უბეროთ სიმონ იმენას. მეც რა ვარ, რომ მიყურეთ მასე. ცოლს მევიყვან მას, კი არ გამოყლებდები დავა და მე სახლში კი არ დავჯდები და ეხლა ფულების დაპაჭვას კი დავიწყებ და რა ფულების დაპაჭვას შენ ჩემ ტარასა რომ მოკვდება ის პენსია გაქრება ბრატ ფაფუ სიმონ ჩემი დედა 10 წლის წინაზე გამოტანე რამდენი ხანი გირდა 4 წელი რატომ შეასწ ძმა სიმონ? არა არ პროსტა სიმონ 10 წელი სიმონ კაი იცხოვრო 10 წელი სიმონ 10 წლის გამო 4 წელი ხო მაინც უნდა იცხოვროს რომ ცოლი მეიყვანო პენსია სიკვდილია ძმა რატომ გატაობ სიკვდილს? ეს იმ კაცის სახლი არ არის? მე ლოტი არ წერის. მაყლეები არიან. ჩემი არც დედე ვარგია და არც ბავშვი ვარგია, შენ ეჭიმ ჩემავი და ეს ხალხი ყრბაულში არის. აი დადეშვილი ყოფილიყავი აქ საათამდე წოლილიყავი ლოგინში, მაგრამ და ჩემის გაზრდილი ვარ. მამიდიკო! მამიდიკო! მამიდა! ადაქე მე შენ გოგოთ მიხაროდი, მეთქი რაღაცა საქმეს შემიხალიფებს ხო. მავიდა, მამიდა ეს ხალხი მედე ადაქი ახა. ადაქი ნელ-ნელა მედე მედე. გოგო, შენ დაეძინა მამიდა. ადაქი მამიდა მედე მედე. ხაჭაპური ჩასაჯენი არის და ესო მოსახვეტი არის და ათასი ეს არის გასაკეთებ. და მოხვედე ნუ გზარე. რა არის ჩემო ბიძაშვილი? შენ ბიძაშვილს რა უჭირს? მე მანქანა მოусმევი! და რა ძალიან არის მანქანაე. ჯადიში. კაი მედე ნუ გზარე დაისვენე, დაისვენე. ძალიან კარგად რაც ეს მანქანა მეზარებოდა ნუ არის წე. გვანცა მამიდა! ადაქე მედე. ნახე სად დაგაბნიებო შვილმა მათემატიკამ. ყველა არის. წამოდი ღვინო მამაღებია წამოდი. ახლავე და ეს სად მიდი? სად არის ეს შვილის თავი საით არ გვანცა? გადააბრუნებ ადრიჯანი. მომისმინე რეზია ნუ გახდეთ რეზია ქვეყნის სალაპარაკოს და სოფელ გესმის. ეი ბიზაშე ზანდალე ვასწავლე და ან მანქანის ტარება. რავა? რავა ბიძია რატო არ წამოყევი გუშინ? მერე ვერ დოუჯექი, განა რულზე ამ ხელა კაცი, მერე ბიძია ჭკუა მოგეკითხება, შენ უკვე შენ პრავა არ უნდა გქონდეს ახლა. 14 წლის ვარ ბიჭო. 14 წლის ვარ, ასე ბიძია მიზეზებს ვერ გამოლევ შენ. 14 წლის. ე ბიჭო, ნარდის თამაში კი არა, გამეიარე რა, მომეხმარე თქვენ რა ხალხი მოსულია ბიჭო, რა გავაკეთე მარტო მე ბიჭო. რა გაყვიდებს. ნუ იცნობ რომ გეიგონოს ბიჭო, მაგიტომ ამბობ არ მიცნობ. ნუ ის. ხო ბიჭო. ხალხი რა მოვიდა, ნუ არის გუშინ ბიჭო. დეძინა, რას მელა? მოგზარე, ადაქე პახსა კოროხნაში არიან უკვე. ადაქე პახსა! საქონა. მისი ყველა მავიტან ბალონს. ხო, მეიტანე გადმოვიღოთ, მარე თუ გამოსაღები არის, აბა რა უყოთ ახლა. არა რა თინიკო, მას ხო ვთქვი რა, ხო ვთქვი რომ აღარასდროს არ ვიქნები ამათი ორგანიზატორი. ნუ ხელავ, ჩემო ლამაზო ბიჭო, არ მოვლენ და დაუწერ ქარებს. რა იყოთ ბიჭო, ჭიათურაში აღარავის გინდათ. თუ რესტორნები არ არის ჩვენთან, ან კიდევ ვერ ვქეიფობთ, რანა. ჭიათურაში კი არა, აქ ვერ შევკრიბე ესენი. აა ბიჭო, რა ვახარ ჩვენ? აჰა, ჩვენ შეჩემაც გვაქვს უკვე. წავედით, წავედით. კლასელებო, დავსხდეთ უკვე, თორე დაღამდა. ფრიდონი. თავი კაცი არა, ჰეტ, ჰეტი კაცი. დაველოდო ჯერ ხალხია მოსასვლელი და დავჯდეთ ერთად რამ გადაგრია ამ ჭამაზე. შენ იცი რომ ის ხალხი ამხელა გზიდან არიან ჩამოსული და ზოგს შივა. ვიღას ველოდებით კი მაგრამ. ტანჯულას და ტარიელს. აა, შავები გვაკლია. ლუიზა! მე ვიდე. მომბრძანდით! ახლა ამას მოვასწარი აღარ დავეცებ. მომბრძანდით, მომბრძანდით. შავები რო არ. ასე უნდა შილის სიყვარული გოგო. რა ვახარ მაია და რა კაია. მოგზარი! შენ დაიაი ხო რა ვახარ ეს არ გავეცალე. მოდი რა ცვალა მუხრანი რა ვახარ ბიჭო. მუხრანი რა ვახარ. შენ გენაცადო. გამოდი, ყველი ჩამოთაღლე. გამაიარე, გამოდი, გამოდი, გამოდი. რა ვახარ, მამული? ბიჭია. ბიჭო, მამული არ ამხელარი. არც ეს არის მშორაბალი, ჩემი ძმისშვილი არის. კი, წამოდი მამიდა, წამოდი. ბიჭო, რა ვახართ გოგო? რა შემიჯუქო, რა ვახარ? დავდანტე, ისე ქნებით. ეს ჯერ გამომპალი მანქანა სად იპოვე? რა ვიცი, კაცო ერთი. ნუ ზაუ ასკო კალის ოკლამიშია ძმაო ზე. ეს არის იშვია. ის ჯობია ხო ჩემ მანქანა? ახალი მაგამე ასე შენახო ასე მოსახვევებში გზავენდი რა. არა, იქიდან კუჭიდან წამაიმზავრა. მოგზარი, მოდი. მოგზარი. ხო. გაჯი, მოდი. მოდი, გაჯი. მუხრანი, შორაბალი არცათი არ შენ გენაცოლე, შენ არც მინახი. ნახე მერე კაცო. ქალბატონი, ასე ეს დაი. გეხვეწებით, დავბრძანდით არ შენ მოდი. ოჩენ. 30 წელი რო ჩემ სახლში არ შემოვალ. ამ ბომბონერ კაცს დავიკავებ ხა, ამ ცოცეს დავიკავ, ბოწოწიები არ დავ. სუფრაზე კაცი წამოჯდა. სულელი მე ვარ კიდე, რომ გამავიწვი ბაში დერედან რა გაშვები მე? ჰე? ესე მამიდა ამ ხნის ქალი ასე შილიფად ჩაცმული ჯერ არ დამინახია. ესე ამბობ. ვიზე და იმ შენი შილის დაზე. ხო, ეგ არის მეორედ მოსვლა იმ მამიდა სხვა კი არაფერი. ჩაყარებ იმაში, უნდა ეთანთრა ახლა ამათ. ეს ორი კვირაა. პარალელას რა? დედის? რა იყო ბიჭო დაბერდი? ნუ აქ მოუხაჩათ ჩვენი. რამდენი შემოწმარე უფრო მეტი. საღამო მშვიდობის შენ უნდა მასწავლებელი ზოგჯერ უშვილო, მაგრამ ბანკეტზე მოგხდათ მშამელი. დენიკომას როგორ ხარ? აი ეს მყავდა ათოსნების დაფაზე გამოკრული. არ მოგვწონდა მას ყველა კი არ ვიყავი ეგ არა. რამდენ ხანს? თამადაც მოსულა. აი ესე ჩემმა. აი თამადას დღეს თქვენ მოსასმენად ვარ მოსული სიმონ. კაი რა, სულ შენ თამადობდი არ გახსოვს დაიფრთხილოთ ხო და მე თითოეულმა დღეს ითამადე. იცი რა ორი წუთი. ერთი ორი ჭიქა დალიე და მერე შენ მაინც არავინ არ მოგისმენს. შენ იყავი შენ ჩემმა სამჭიქიანი თამადა. ბიჭო, რას გვახვეწნი რა იყო ძმაო? ხვეწნა ძმა შენ სად დაინახე ან შენ რა გინდა ვაფშე სიმონ. შენ კიდე ითამადე რა იყო რამე მოგივა? ხელებს უშლიდა ყვირილად, ღმერთო, გამოგივიდა, სიყვარული დიდია, დავაცაღი სამაზე. ნებისყოფით ვაჯობებთ ეშმაკს ამ ქვეყანაზე, ჩვენ კლასს გაუმარჯოს, გავიცაცო, გაგიმარჯოს, დენიკომას თქვენ გაგიმარჯოს, ბაზარი არ არის საღოლ, საღოლ კაი სადღე ხო, კარგად გაიზმა. ბაზარი არ არის გაასწორა ძმა. ჩემი დედა ვატი, მაგრამ ერთი რაღაცა ეშლი. სიყვარულის სადღეგრძელო, როდის უნდა თქო რა, წარმომადგენლები მყავს უფრას. კანჯექს რა იყო ძმა, კიდე თქვენ? შენ რატო არ მეცნობი ბრატუხა? არც მე არ მეცნობი ჩემო კარგო. შენ დებილო, ეს ჩვენი ფიზიკის მასწავლებელია. შენ არ დადიოდი ხოლმე ამის გამო. უცხო კაცთან ნორმალურად მესაუბრებ რა. მასე ძმა? მეც არ დავდიოდი მაგნაირ გაკვეთილებზე, მაგრამ მკითხე აბა კაცს თუ არ ვიცნობ და თუ არ ხვდებით ერთმანეთს. მას შენ ძახს დახურს იცნობ სიმონ. თამადას მინდა ხო ერთი თავისუფალი თუ შეიძლება. მეტი წამი ძმა სიმონ. ჯერ სიმონ გოგოებს არ დაულე რა. მარიამოს რასაც უყურებ, ჩემი ნათქვამი ვაფშე არ დაულევია. კარგი ირინა ხვით? თუ შეიძლება წამოვდგეთ ფეხზე, მოვკიდოთ ჭიქას საისყერი და გადავინაცვლოთ ნამდვილ სუფრაზე. სად ტანჯი? რად გადავინაცვლოთ? მე მყავს ერთადერთი საფიცარი ძმა. კი ბატონო. მუხრანი არის ჩემი ძმა. გავიგავ. და სხვა არაფერი ძმის გარდა იმ სიყვარულისა. აგერ ნებისმიერთაგან. როგორ რა? რო გკითხოთ. ნებისმიერი გლეხი რო გავაჩეროთ. აგერ ნუგზარი ჩუბინიძე ესე. ნუგზარი ჩუბინიძე, ნუგზარი ჩუბინიძე. ჩვენი ძმა და მეგობარი, მაგრამ ნუგზარი საკლია მუხრანი. ნებისმიერი გეტყვით ამას. იმიტომ რომ მე ჩემ ძმამ ძალიან დიდი მონატრება ჩამიდვა გულში. კაი როგორ ნუ ამადირე მე არ ვიცი ახლა რა გინდა ეგ ლაპარაკი არ ვიცი რა. მაგნდა, მაგრამ ყოველთვის ნუგზარა ფეხზე იდგა აგერ სახლს. კი ბატონო. ჩამოვარტყიწრე, ყველაფერი გავაკეთე, დედა ჩემის საფლავი ჩავასხი. ძალიან მაგნდა, მაგრამ ნუ ხო, ძამო 50-60 კაცი მეჯინა საფლავზე. ეს ახლა მე ამით კი არავის ვაკვირვებთ, მაგრამ ჩამოგევლე ძმა. ნაცვალ. გაუმარჯოს მუხრანი ჩუბინიძეს, იმიტომ რომ დედა ჩემი შვილია. იცოცხლე და გეიხარე, ნუგო, ავტომატურად ჩემთან იქნები ალავერ. ჩემო მუხრანი. შენ ჩამოსვლა, ჩემო მხარე. შენ ჩამოსვლა, ჩვენ დახვედრას გავუმარჯვებთ. მიყვარხარ და გვენატრებოდი ყველას და ეს ფულზე, ეს კარები, ეს ურთიერთობა ყოველთვის ტაკოე, ტაკოე, ვინო? სალაპარაკო ჩემო, ორივე. ეგდე. ხო, ახლა ისე კი არ ეტა. ძველ შოვი, ეტა. ეტა, старый, старый, старый ჩორნი. მე, ეტა, მე მე ჩემმა ძმამ რომ მოგიყვანა. მაშინ ჩამევიტანე, ოღონ 25 წელი, 25 лет назад გოგო. მე ბოლოში კაჩესტვა კაჩესტვა ხო, კი გა. წავიდა, შეავსე ბიჭო, რას მიყურები? რა ჩემმა მე უნდა გითხრა შეავსე შეგარ. ანტონი, შეავსე ხოლმე, კაცი რო დაცლი. ეხლა ესენი მოწყობები ხო არ არიან? რა მოაფიქრათ ამ სითხეში ჩუხების ჩაცმა? რა გინდა თამუნა, შენ ხო არ გაცვია? ისეა გამოტკეპილი მოტაცებას გიპირებს გონია. მაგათ ის ექნება სადმე. მარიამ, ხელი ხო არ უნდა გთხოვოს? ხელი კი არა, ფეხი. მოდი ჩვენ ჭია თუ რას გავუმარჯვოს სიმონ, ჩვენ საქართველოს გავუმარჯვოს, ბრატ. ვიცაც ასე ევასება ბუნებაში ჩემ ასე კაცურად. ასე კაცურად, ბრატ, ამ ყველაფერს ერთმანეთისთვის გაზიარება სიმონ. რისი თქმა მინდა ბრატ? მოდი სიმონ. ჭია თუ რა ხარება და გოგია. მე და ტობიას გაგვიმარჯვოს ბრატ. გადაქვს. ყველას ეთაჩ. რა დროს ეგა ხალხო, ეხლა არის ნომინაციების დრო. მიცოდე ძმა, ასე კაცები აქ მიდი ბიჭო, მიხედე წადი ძმა, მე ნომინაცია. მოდი გაგვიმარჯვოს ბრატ. გაუმარჯვოს ძმა. ეს რა ყოფილა სიმონ ხო აზე ხარ? ნახე ძმა სიმონ, კინაღამ ვეჩხუბე ჩემ ძმა სიმონ წახა 12 კლასის მე ძმა, ასე დაუმჯდარა რა 12 კლასის მერე ხო, მე იცი ძმა, ამათთან დამყავს საუბარი, ამათმა ძმა მე 12 კლასი დაამთავრე. ამათ ბიჭებო, გაგვიმარჯვეს სიმონ რა. გაგვიმარჯვეს სიმონ. მე და ტანჯექსას კი არა, იმენა ყველას ერთობლიობაში სიმონ. შეგინდაც. თუ მობრძანდებით, რავი. აგირვე. გაუმარჯოს ძმებო. კოლმე უნდა მაგრამ რაიო? წადი ახლა ბიძა შენი მომიყვანე თუ არა დაგაჭიყვანებ და გადაქიდებ შენ ძმას რა არ ესაცუთა. და ახლა გაიცნო მაინც. მუხრანე! მუხრა ეს არის ჩემი ცხრიალა, ჩემი გვანცა, ჩემი ძმისშვილი. ეს არის ჩემი ცოლის ძმისშვილი. ასე. ტვინი მოიყვანს სერიის. ან ხმაური. მამიდასები. ჩემი ცოლის ძმისშვილი არის ეს ყველა. ეს არის ბიჭო, რა მოგედე? ოკეი, მეტყვი. რაღაცა სუნი გამოაქვს შენ მანქანაზე. რა არა უშავს მამებო. აი, ესეთი გაზდის მგონია. იზნობა და. არ გამიჩერებია, ერთი ორი კვირა არ დაბა რა მოუვა. შენ არ გიყვარს ბიჭო მანქანა? გაიშე ჩემა. ბიჭო ვიქეიფო და მერე მიუყვანოთ ხვალზე გვინმეს. რა თუ, ნახე რა ბოლშვური ლაპარაკი რა. მომეცი, გასაღები, შენ აბა რატო ვარ მე აქანა მოსული ახლა? აგერ არ არის ბიჭო, ალგი. ალგი აგერ არის. ალგი აგერ არის, აგერ ალგი. აგერ არ დაი საზავო რა. ვიქეიფოთ, ორი წინა დავლიოთ და მერე მივუყვანოთ კაცო მივცე. არ მეისვენებ. იქეიფე, მუხრანია, შენ მე მომეცი რა, მაგა ხუთ წუთში დოუსვამ დიაგნოზს. არ გაჩერდება. ბიჭო, გელოდები, არ ვალოდინო დიდხანს ამოაცილეს ყველა. ეს ბიჭო ეს ბოდიშ მომთხოვე მანქანაში არ არის გაკეთებული თუ არა? გაზრდილი შეგნით. ხო, მეგობრებო, ვიწყებთ მნიშვნელოვან ამბავს, ნომინაციებს. მზად ვართ? კარგით! მაშ ასე. პირველი ნომინაცია, სკოლის სიამაყე. მე ვარ ხო? ეს დავივიწყოთ. პირველი ნომინაცია, კლასის სიამაყე, გამარჯვებული გახდა ირაკლი! გილოცავთ ირაკლი. ვაგრძელებთ, ვაგრძელებთ. ნომინაციაში უამრავი ბიჭის გულთამპყრობელი გამარჯვებულია უკონკურენტოდ მარიამო! ბოლოს მე შეწდა, ბოლოს. ჩვენ გვაქვს ასევე მეორე უკონკურენტო ნომინაცია. მასწავლებლების რჩეული, არც მეტი, არც ნაკლები, ჯონი! ჯონი, გილოცავთ. ტობიას უნდა მეეგმოს. ხო, მე მინდა რომ ყველა მოვემზადოთ და კარგად მომისმინოთ, რადგან საუკეთესო მოსწავლე, ორგანიზატორული ნიჭით დაჯილდოებული, საოცარი პიროვნება და ადამიანი, გამარჯვებული გახდა არც არავინ, გავხდი მე! წადი. ჯიპოზე ჩამჩობით და დავიწყდა. სად დაიძინებ ამაღა მაგასაც. კაი, შეშემა რა. კარგი, არ გვინდა ისევ გავაგრძელოთ ნომინაციები. და დრო დადგა კულმინაციური ნომინაციის. კლასის მაყურებელი, ყველაზე დინჯი, ყველაზე დასტოინი და ყველაზე სლეი ქვინ! თინიკომას გვიყვარხართ! მოდიში ჩემ. საფიქრეში საით. ჯერ ძმასი, მოდი რამდენ თანხ გადამიჩენ შენი პახოტის ჩაცმულების და ვიზუალის გულისრე და ტრიკინობდი სიმონ შუა ქალაქში კი ძმა და ერთ ნომინაციაში რაფერ ვერ ჩამსვი ძმა ხალხის დასანახად. გქონდა მოფიქრებული კლასის ტირანი. შენ გაგატირანებ სიმონ მე მაგრად. წამოვიცეკოთ. ვიცეკოთ კი რა კლიპს გედევიღებ კიდე ჩემი დედა. მე მგონი ახლა ბიძა შენ რაღაცა გადა კიდე მოკვერვს რაღაცა ასე არ იყო ჩემაზავე. Как я соскучилась по такой вкусной пище твоей. აი, ძვირფასო. ძალიან მე ისწავლე რუსული მე ძალიან მომენატრაო შენი გაკეთებული. ძალიან გიბრიელი. კაი, შაგერგო, გულით რო აკეთებ მაინც სხვა ესა აქ იმას გემოვიდა ეს. ეს რა საჭმელი არის? ახლა გაროხის სუპი დამახვრები ამ სუფრას. მოგვიდებ ხაზ და გევიშენ სანამ განაფურაში. Я приготовлю тебе гороховый. ხვალ გავაკეთეთ რა, მოდი გავაკეთეთ. რა გაროხი გადააშენე, ჭირვა მარი სუფრა არის აქ. შენ რა იცი? მე შენ გამოგონე. ვალა. ანა ეს 40 და იმაში რომ მღერი ხო, ვიმღერე რა ვარი საზოგა რა ვარი სტუმრები ჩემო რა ვარი ცხრიალა გოგო ჩემს მიშვილებმა კი არ იციან ჩემი სიმღერა. რა ვარი კარქები ჭერი ვალარე. აბა მიდი ვალერი. მედი ვალარე. პატარა გოგონა იმერელო რა სიმარეა შენ მოსაში რასი რატომ მოგიბარია მოგონია სიყვარული ოხრეთელია სიყვარული ოხრეთელია შავი შენ შავი მე შავი მამა შენ სამშაბლად მამაშენ ვის კარგად იცეკვებს, მოვიდა ხუნები, მოვიდა! დაეცემა. ასა ვიცი ჩვენ ჩემო ასა ვიცი ჩვენ ახლა ჩვენ ჭიათურაში და ჩვენ იმაში. ოჯახი არის ეტალონი. ეტალონი ოჯახი. თეთრად გავათენე პარასკევი. ფიქსში გავატარე შაბათ-კვირა თან მოჭრილი ვთქო. დავასკვენი და თავის მოკვლა დავაპირე. ისევ გათენდა მეორე შაბათი. აგერა გემეჩითა ეს უღმეთო. მე ახლა თავის მომკვლელი ვარ. ოპა, ეძება სიმონ პიზდეც. შენ ჩემო რამდენ სკოლაში გესწავლა ნიშას მაინც და გიწევ, ხო თინიკ. ძალიან სისხლში ბიჭო ტანჯულად. ერთი წამი. რა იყო მარიამ საგრძელოს დროს რომ თამადას უნდა მოუფრთხილო შუა საგრძელოს გარეკანი რა გამოვიწეს რა გვასწავლეს მაგი ოჯახში? მეგობარმა დამირეკა რა გვჭირს? მეგობარმა დაგვირეკა. ალბათ მე ვიღაცა ჯერადი მეგობარი ვარ, ვიღაცა უცხო. არა, ტოპე, შენ თრალი ხარ ახლა. და მე თრალი ვარ და მელანდება შენ ერთსაც მიკეთებ შიგნით და ერთსაც მექცევი, ხო? ხო, შენ ახლა მთრალი ხარ და წამოდგე ხვაწები შიგნით შევიდეთ, ისედაც ყველა ჩვენზე ჭორაობს. წადი მე რა, ჩემზე ჩემთან ერთად გამოჩენის გიტყდება. ოკეი. მარიამ, წამოდი ერთი წუთი. ერთი წამი ვსაუბრობ, ხო, მე მგონი. ბოდიში, მაგრამ ჩემ დაქალს რო დაველაპარაკო, შენ უნდა გკითხო? აუ, კაი, თქვენ არ დაიწყოთ ახლა თქვენებური. სად წევიდა ბიჭო ის შენი ძმაკაცი? სად წევიდა ბიჭო? გიყარდა მანქანა რომ მე კი არა მე იმას კი რაღაც სხვანაირი სულ მაგ თუ არ გიეგო მანქანა ბოლომდე რა ჭირს. თან ჩემი ძმა რო ხარ მაგ არ უცხო კი არა ოჯახი არის მაგის ჩემი მოვაშე ჩემ ის ემზარა რა ვარ, ჩემი კლასელი. ეს არის რა. ეს არის რა სხივიანი ბიჭი. ეს არის რა, ეს არის კი არა, ვის არაფერი არ ნუ გზარასავით კაცურად თუ მე ესე. ადამიან ფეხზე დადგე ვერაფერი არ გაგიჭირდება ზო. როდემდენ ჩემით აქ? მალევე მინდა. სახლს მინდა ხელი შევავლო გადასახურავი და შევავლო ჩიჩემა. სახურავს და უკანა მხარე ჩამოშლილი. მაგას არ ვიძახ, ჩამოვიდეს ჩემი ძმა, გავაკეთო. ხო და თან მივაყიდი შემოდგომას. პატარა ბიზნესი მინდა დავიწყო იქითკენ. არც იქნება. გავყიდოთ გასა. ეს კი სულ გავყიდოთ ყველა. ნახო შენ. კაი შევალ მე დევიცინებ. აქ, ან ვინ გთხოვა საერთოდ? ხო არ მეხედავ. თამუნამ დამირეკა, რესტორანში ვარ და თუ შეგეძლია გამოგვიარეო. თამუნამ? მოკლედ, მე არ დამირეკავს შენთვის და არ ჩემი ნახვა არ მინდოდა. მოიცა ერთი წამი. ბარემ აქ ვარ და კითხავ. ეს უნდა მოვიდა. სად ვიყავით ბრატ? სრო კი მე ვიხადე ბრატ, მაგრამ მე ვიხოდე ბრატ, შენ რა მეხ ხო, თამუნასთან არის. გაუმარჯოს ძმა. მე ტოპე ვარ სიმონ, აგე მარიამო შეყვარებული ძმა. ბექა, სასიამოვნოა. ბექა, ძალიან კაი. წამო ძმა აგე სიმონ, ჩემი კლასის ბანკეტია, თითოეულ აჭიქით დალოცე ეს გოგოები ისევ. რავი, თამუნიასაც გოუხადება ვაფშე ავაკითხოთ ზეითი. იყოს ძმა, საჭისთან. ჰა, რავი ძმა, საჭისთან სიმონ მთელი ცხოვრება მაგის გამო დალევას ვერასდროს ვერ შევაჩერებ. ბოლო მანქანაც იქანა პერესტროიკებში მომიყვა და გადამიხვირტეს და მაინც აქ გავჩერებულა. ჰა, თამუნია, სიყვარულსა მალვა უნდა. სად ხარ ჩემო სიმონ, შეგელოდება სულ თამადა ხარ. ალექსი მოყევს აგე გამოცადა. აგე კაცი გემიხსანი სიმონ, რამ ქვიაო ძმა შენი სახელი? ბექა ძმა. ბექა ძმა. საიდან მესმის? ჩვენი თამუნია შეყვარებულია შე ჩემო ჩვენი კლასელის ეს ხმალი გავაძვლე სიმონ. საიდან მესმის რა? თამუნა შე ჩემო ჩვენი კლასელი შეყვარებულია რა გამოვაყლება კაცი რაღაცა. წამო თითოეულ აჭიქით ხო არ ავიწიოთ, მაინც რამე იქ. თამუნა ჩიხელიძე, დედას გეფიცები. ცოტა მიკლია ახლა რომ თმით არ გითრიო და არ გახოხიალო აქანა. არა გოგო, ტოპე ჯობია. რა გინდა გოგო, უნდა მოკლას მაინც და მაინც და უყურო მერე სეირს. შედი დროზე ახლა გამოიყვანე ეს ბიჭი და წაიყვანე სადაც გინდა. შედი დროზე გოგო თქო. მარიამ. რა მაგან დაგლიჯეთ და ქალებმა ერთმანეთი. თქვენ მიდიხართ ხო უკვე? წავიდეთ ხო? იასნია ძმა, კარგად რა. წარმატებები. მეც უნდა წავიდე და. ნუ ასრიალებ გველი მართალეს. მეც უნდა წავიდე, კაი? შენ რომ მაინც გაითვალისწინო ეს რომ მე თამადა ვარ ეს რაღაც პონტში მაინც დამაფასო და ამოხვიდე შენ მაინც დაგილოცო გზა იქნება აქ გჭირდება ჩემი გზის დალოცვა რა ვიცი. ძალიან გვიანია და არ გეწყინოს. კაი? მეწყინა. როგორ მიდი და მერე მოწ. კაი მიდი მოიწე. ტანჯიქს წამო რა 1-5 განსხვავებული ვატაკო და დავეშვი. ეს ტიპი საიდან მესმის მოგითხრით ჩემ დამოწერეს სიმონ ახლა არ მე რა ვიცი. მეც რომ მოვუვაჭველი ნანახი მყავს. გადმოდი სიმონ მანქანიდან რომ ატყუებ სიმონ. არ მინახი ხარ რომ სიმონ და ვაფშე არ მესნობია ბრატ. მე და შენ სიმონ გამოზაფხულზე. არ შევხვდეთ დიდებაში ბრატ როგორ არის? არა ძმა. უჭელი? კი ძმა. კარგი სიმონ. დავაი, სასიამოვნო იყო ოპერაცია. გოგოებო დავაი არ მეიწყინოთ მე კი იყო დედბიში სახლამდე სიმონ. კარგად მარიამო. მივხვდი ბრატ! რასა ძმა? ეს ტიპი ვინ არის ბრატ? ვინა ძმა? მარიამომ რომ მეიყვანა პიტბულის ჩუბზე ჩემი დედა ვატირებ რა. შენ დედა. მაშინ მიხაი მიხაი არ ჩაბათი შეუწმინდო კაკა მოდი აქ. ეს ქენი შენ შენი სიცხაჯანითი. მარიამო, პოლიციაში ხო არ დავრეკოთ? პოლიციაში კი არა, ჩადი ახლა ქვემოთ და აუხსენი შენ რო დარეკე ბებასთან. მოკლავს გოგო, მაგას ვერაფრით ვერ ვეტყვი. არ ხარ მერე მოსაკლავი. ჩაბათი შეუწმინდო კაკა. საღ, ჯობლობითი ჩიჩი. ბიჭო, აგიყვანდით სახლამდე ძმა. რა მინდა შეჩი? აუ, ყოჩი მე ამიყვან ძმა, მას სოფელში დამტოვე რა. სოფელში კი არა, დარჩი აქ თუ მინდა დაგიტოვა შეჩემა. დავაი ბიჭი სიმონ, დოებით. დაკეტე მალე კარები. მე ხო დავკეტე ყოჩი. ღია არის. წამოდი, ვეღარ დავდივარ ძმა, იმენა, ვეღარ დავდივარ ძმა. რა პუნქტში არ წამაიყვანე სიმონ? მამაშენს რო არ ევასება, ხო? მამაჩემი შეიძლება ვაფშე არც იყოს ძმა სახლი, აი იცი შენ. და კიდე თქო რა, მეიხოდებ რა იყო რა სახით ხარ ჩემი დედა ვატირე სიმონ, ხეს ნუ ჩამამარტყავი ტოპია იცოდი გამკეთებელი ვარ მუზი. ძმა, 155 საათი არ დამბრძანე, ნუ აი მე ზურ შემოყვედებ რა. ფასი თავის ფასი ფასი თავის მამბაზე თქო გეუბნები სიმონ გეხვერწები მაგ რა არ გვაძინებს ჩემი დედა ვატირე. რა დამაძინებს ბიჭო, მთელ ქალაქში შენი ყვირილი ისმის, რა დამაძინებს? სიყვარული რომ დაისმოდეს. რა ვახე? ჯერ რა ვახე? რა ვიცი, მოდი მოდი. აა მამაშვილის შეხვედრა დაიყო რაც რომლების სენტიმენტები სიმონ. რა იუმორისტი ხარ. რა შევით გამანდა სიმონ, მე მეძინება მაგრამ რა. პარასას და მევწევით და გასწორით. აუ რა მაგარი ცხოვრება რა გაუხადება შენ იმნახვა? სად არის სახლში? მაგა ის ცხოვრება ძალიან მაგარი გვაქვს. ო, რო გიყურებთ მართლა მაგარი ცხოვრება გაქვთ ბიჭო. მოდი კაცო რა დღეს ნუ ვილაპარაკებთ მაგაზე რა. მე ფეხები მაქვს მოწყვეტას, ხვალ ვიპასუხ. გაი. არა ეს ბიჭი მოგიყვანეს. აი ჩარტეშინა. აი ბიჭი. მოდი ბაბუა შანკანა მოდი ბაბუა. შეწინე ტანჯიყელო გიში. მოდი ბაბუა შანკანა. მე არ მეგონა ლუდით ამის ბაბუა აღარ ჩანს მერეო, აქ ჩანს, მაგრამ თან იგივე მსახიობი ეს. პარკები სასიკვდილში დააჩერჩეტებს ამას. ხალახალ იქევნა ყველა დღე. ასე. რა სიკვდილის თოყვი არის ესე? ასე რა არის? პომიდორს კვნიან ამეთით. დედაჩემო სიკვდილი! კახპა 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 კახპა. გზაზე ნისლია მიცურდა. ვითნიავი მორაბერი, ველად მხოლოდ ამსურდა ია მეტი არაფერი ვეძებე და ძლივს ვიპოვე. ბუჩქის პირას ანაფეთქი ჩუმად მკითხა, გინდივარო? მე შემცხვა და არა მეთქი. Как красиво, как красиво. გაიხარეთ. ხო, აგერ ვარ და სადამ ცოდინება. რუსულად რაფერ არის სუფთა, სუფთა წვრიალა. ჩისტა, ჩისტა არის, რა იყო, რა რა. არაფერი მაინტერესებდა თუ აქ ხმარებაში და ლექსიკონში თუ ხმარობენ ამ სიტყვას საერთოდ. შენ რატო არ წაყევი ბიჭებს? მუხრანი გეჯდება შენი კულისთვის ირევა სულე. მეც გევგიჟდები და ვირევი, მაგრამ არავის უთქვია რა ახლა ისე ხო არ ზევიდო. და მოდი აბა რა გინდა ჩვენ ოჯახში ბიჭო შენ. ყავას დავლე. რა ვარ, დავლევ, დავლევ, მე იტანა ერთი ჭიკა და თან გოგოებზე ველაპარაკებ, ეგერ გავართობ. ხო გავართო, გავართო გადაწყვეტილები არიან დილიდან, ჩემი შვილი ძლივს ამოვხსენი თონიდან. ეს არ ვთარგმნ. მე ერთად მაია დარაკაია. Спасибо, спасибо. რო თქვენ რა შვებთ ის როგორ იმგზავრეთ და ის რა. Красиво. კრასივა, აი ცეცხლი, გაიხარეთ და კაია მგონია. კაი არის აბა რა არის შენ დაგვაღამდა. მიდი ახლა მიდი. წაუშვი ბიჭო ეს. მოდი კალონი. იოსებ ბესარიონოვიჩ, სამჯიქარში კი არ უნდა კვეცამდე შენს გრძელებს, მაგრამ შენი ცოცხლად გამარჯვება იყოს. ჯაბო გევიქეცი რა ვქნა? ხო აზი ხა საბოლოო ჯობში ჯობია რომ შენ დამრუკო რა. თან მე Facebook-ში ვერ შევდივარ რაღაცა ენები შემეცვალა თუ რაღაცები მაგ ფუნქციაში ვაფშე ვერ შევდივარ რა. დამბლოკე ოღონ ნუ დაფიქრდები თუ არა დაფიქრდე ცოტა რთულია. არა, სიტყვები დააწევს ჩემი დედამიწი, თუ არ გევიყვანე, ისი მომახა და ისი გამო. აა, მადლობა ჩემ მე უნდა გავაკეთო ისე თუ შენ უნდა გაგძანოთ რო რა გინდა ძმა, შენ რომ მე ხო მაგრამ სახლი ვიყენე. შენი ლარი ჩიტები ჭრიჭინი რამე რომ ჩიტების ხო. რას მანები დაგიდრევია სიო მამაში საახიე. შენ თვითონ რა ნახე ძმა საკესა რო იდო დილაზე აგე იღვიძე, რას მიღადავებ ისე. ბიჭო, წავალ ახლა სიმონ მე ბიძაში ფულს დავითავ, მაგარას დავითავ, ბავშვებს დავისვამ და და ვაფშე მდინარეზე რაც. რა მდინარეზე ძმა? ჰა? რამდენი ხანია აქედან ჩამოსულა ტრასამ რაღაცები მაქვს გასაკეთებელი, ვაფშე უნდა მოუზიდო ქვები და ყველაფერი, რკინები რაღაცები ჩაბარება უნდა ჯადში. და ბაზარი არ არის სიმონ, მაშინ მეც აქანა ვიქნები მთელი დღე და მოგიტყვა მარიამოზე გადაობაზე ტვინს. მეტი რა იცი ძმა შენ? და მოდი შენ ჩემ რა იყო რა. ის მასტის სიმონ გველის წილი თამუნიას მოთრეული ყოფილა სიმონ. ტობი, რა მნიშვნელობა აქვს? მე მგითხრა ძმა რამე შუაში, ვინმე მგითხრა რამე მნიშვნელობა აქვს ხო? კაი ხო სიმონ, წევედი სიმონ და გირიკო. გააჩი ძმა ვაფშე რას მელაპარაკე, არ მჭირდება. პარასკევო დებაში. ბიჭო, ერთი პარასკევი რო აქვს დარჩენილი მაგ პუნჩს. საღ დაგირეკო. ო არა, კაკას მაგდი მოგზა რა. რავი შენ დაბლოკის პრობლემა არ გიქნება და არც არაფერი. მიდი, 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 მიდი აბლოკე, მიდი. რატო არ დაბლოკა რა? ბიჭო, ეს ჩემი მისისი. შენ რა იყო შენ მაინც არ და მე ფარქებოდა აი მაშინ მინდა შეჭემა საბუთები და ანუ მიტრაგე ჯადში. მაგრამ არაფერთ არ შეიძლება რომ მაგნარიკას ალოდინი თუ რა. მაშინ გაგიცინებს რომ არაფერი ნუგოო და მერე შეიძლება 1000 კილო ლუსმანი გაგიწეროს და ვერ ეტყვი ვერაფერს. ო ხო აბა მე ვიღაცა ის კი სიმღერის მასწავლებელი კი არ ვარ შენ ჩემ. რამდენი ხანია ახლა დავდივარ ჩვენ და რაფერ შეცვლილა აქაურობა? რა შეცვლილა? დილას აქ დავდივართ ერთი ნაცნობი ვერ ვნახე. კაი გასე რა ეგ არის პეღი ეჭემა და რომ 30 წელიწადი რა მოგიკითხი ეგ არის ეგ მე ბოდიში მომითხოვია ხალხს ვემალები ბიჭო აღარ შემილია ამდენი თუ შეკვეცნა და ამდენი წამოპივა დავლიოთ ნუგზარი კაი რა შენი. აუ წამო ესე გევიდეთ ერთი გამოსირებული მულტიმილიარდერია შემცა დავლიო და რა დავლიო შენ ჩემ მე რო არ მომასწინო წაე და ვიღაცასთან ერთად დალია. ანდური სად ხარ დედიკო? ბავშვები გამოუშვი და წახვდი იცოდე ძალიან მაშინია. ბიჭო, ჩემი უნახავი არ წახვიდე, მუხრანებიზე არ ჩამოსული და ნახე დედიკო ერთი ხელი ტანსაცმელი მაინც გამოიცვალე ტანზე. რაფერ უნდა იცნო და გამოსარსალებული მამაშენი არის კაი ჩაცმული დახურული და მე იქნება ესე თქმა მინდა კი არ დაგაცდის ხვდე. ან ეს მანქანა სად წევიდა, ან ხელოსანი სად არის? არც ერთი რო არ ჩანს, ჰა? არ გელაპარაკები რა. ვაი დედე რა გლახად გავხდი. მოღე და მე რა ბიჭო? ალგია. ბოდიში არც მინდა მგზარი რო გითხრო. ფეხებზე კიდებია მანქანა. კარტელი საერთოდ სავსე იყო რკინით ბიჭო. მაგნაირი რა, მაგ მანქანას კიდე ეშველა. ეგ კაცი სად წევიდა აღარ შემიძლია. მე ვიხარ შენ მაგის დედა ვადე. მანქანა. შენ აქანა იყავი? გელოდები შენ. მოდი მოდი. როგორ ახარ ჭირიმე? ეს გაიცანი, ეს არის ჩემი ძმა, ეს არის ჩემი სიყვარულის ადამიანი მუხრანი. ავთო. ეს ვიცი ვინ არის? ცხაკაიაზე პატარა ორსართულიანი სახლი, პირველ სართულზე ჩვენ რამდენი ათასჯერ ვყოფილვართ ბავშვობაში იქანა. ბიჭო, რაზე შეგაწუხებთ ახლა ეს? ჩემი სახლი, ჩვენი სახლის გადახურვა გვინდა. თან უკანა მხარეს მე ხო აგურით მაქვს გაკეთებული. არის ჩამოშლილი ყველაფერი და არის მონაგავებული და რა უშველოთ? ვიცი შენი სახლი მე. ახლა იცი აბა. მე გავაკეთოთ ძმაო, გავაკეთოთ. მაგრამ სულ მცირე 6 თვე არ მცალია. მაშინ 6 თვე და წელიწადი არც მე მეჩქარა მაგას. და ესე შენ მითხრა რომ გავაკეთო და დანარჩენს მე მივუხენო მას. ნუგზარი ძმა, მე მეჩქარება. ფული მჭირდება, ხო იცი, უნდა გავყიდო. მერე ფული თუ გჭირდება, წამოდი დევლება როგორც რესტორანში, აქ რაღაც მელაპარაკები, ნორმალურ თუ ხარ. ბიჭო, 6 თვე არ მცალიაო და სა რესტორანში პატიჟობ ახლა. დაუკვირდი რაღაც, 6 თვე აღარ მცალიაო გოს. ახლა მცალიაო, 6 თვე მერე აღარ მცალიაო. რაღაცას დაუბრუნ. შევედით რესტორანში დავისვენეთ ბიჭო, ან რაღაცას მოვატყუებ ორ სიტყვას ვეთქვა რა. იქნება მე ვიმხრო ჩემ მხარეს თუ არა რა. შენ ჩამოხვედი დიდი კუცკიდან არ გიკისტრებია რესტორანიდან. შენ ისე იწყვენ. პიდარასტი არის თუ რა? მე კი არ მშივა და მწყური. ძალიან ბევრჯერ ყოფილა რომ მე მშივებია. მე მწყურებია, მაგრამ ჩემ ძმამ ერთი არ მახსენდება რომ მოსულიყოს და ეკითხოს რომ რა იყო ნუგზარიო, ჩემო ძამიო, ხო არ შივა, ხო არ წყურე, ხო არაფერი გიჭირსო. ეს ახლა მე ამით იმას კი არ ვამბობ რომ ჩემ ძმას ფეხებში ვგირებ, პირიქით ბიჭო. იმან იცი რომ ნუგზარა ჩუბინიძეს არ მეიშირებს, არ შეიცინოს და არ მეიწყურებს, გეიგე. ძალიან მაგარი ძმამ დამანახა ძალიან დიდი სიყვარულის გულში ჩადება და მინდა რომ დამილოცნიო ეს ჩემი ძამია რა. შენ იქნებ თუ სხვა ის იქნება, ის სახლი დეიხურება და გეიყიდება. დაგლოცავ ჩემო კარგო. გაგიმარჯოს, ძმა, გაგიმარჯოს. და ხო. მოდი ბიჭო, ხანა ვარ წესის ქვეშ, მოდი მე. მერე მოდით ვინც გინდათ შვილო, რა პრობლემაა, წამოდით რომელიც გინდათ. მოკიდე ბიჭებს ხელი. მოდი. სასაული თუ გინდა მაგის დედა ვადი. Это მუხრანი ვძიაცდრია? ჰა? რა იყო? это მუხრანი ვძიაცდრია? ხო, მუხრანი ბავშვობაზე, კი, ბავშვობაზე. საერთოდ რო იცოდე, რა იყო მე და მუხრანი უფრო ძმაკაცობდით თავიდან და მერე ხო რუსეთში გადაიკარგა და ხო და მუხრანი დავახვევით. აუცილებლად ჩვენებური უნდა მეყვანოთ. ეს ტანჯული ხო არის? აი ტანჯული არის, აბა ვინ არის? კი რა ვერ ვიცი. შავი, ჩორნი, კუნაპეტი. შავიო. შავი იყო. ასე ტანჯული პირველ კლასში ლუდა. პერვი და რა კარგი იყო ისე მენაწება ხოლმე პაცუა. ოი, ასე ხუთოსნაბის დაფაზე ტანჯული, ასე ხუთოსნაბის და ლუდა. გამოკრული იყო, არ ჩამოუღიათ, ასე ათოსნაბის დაფაზე ტანჯული. მაგას ხუთიანები თუ უწია, ათიანები? ხო, ორივე მოუწია კი და დაენაცვალოს. ასე კომპიუტერი რო უკიდე წარშინებული სწავლის მე და მამა ემის, მაგრამ სიკვდილად მინდოდა ახლა მის რომ ვაცვიხდი. არა ესე რა, ესე რო დავაშკაც და ლუდა დაენა, ეს რო დავაშკაც და პრობაციაზე რო დადიოდა. ამ აი პრობაციონერი ჭიათურას საჩხერის დღეს ეს არ ყავს. საჩხერს ახლაც აქებენ, რო იკითხო ყველა აქებს. ეს რა, უი, ასე დაენახე ვალე რაფერ მიყვარს ეს, ნუ ეს დაენახე ნუგზარის საყვალებში. ეს დაენახე ეს მომწონს ძალიან ეს კარგი გოგო არის ეს პოლონელი. კი, ბევრი აქვს მონაყვანი ჩემთან მაგაზე. ძალიან კარგი გოგო არის, კი. კი, ძალიან უხდებოდნენ ერთმანეთს, კი რო ასე იგი ახლა შენ ამბობ იმას რომ მაგ სახლის გაკეთება საზრია ახლა და მაშინ გემენა გადავაგდებ წყარში მითხარი მასე თუ არა აზრი რა არ აქვს ძამია. მაგრამ შენ რომ მეუბნები მაგით საქათმოს ვერ გააკეთებ. მე ბიჭო ფულში კი არ მაქვს შავ მე მაქვს როგორ მე მაქვს ბიჭო ურთიერთობა სიყვარულზე თუ რა ფული მე ზდაროვა ძმა. როგორ ხარ ბიჭო ჩემო კეთილი იყო შენი გაცნობის სიტუაციაში შეხვედრა სიმონ. მამული შვილო. ჩემო დედავატირეს. არ არის ახლა იუმორი. ეს არის ბიჭაში ეს არის ჩემი დედა, როგორ ხარ ბიჭო ჩემო? მამული, კეთილი იყო ჩვენი გაცნობის სიტუაციაში. რა ვახარ, მამული ბიძია, რა ვარ? რა მაგარ პრობლემებში. დაგექი. არა, სიმონ ფურჩალი ჩემ თავი სიმონ რაღაცა პრობლემები. მამა არ უნდა ნახო შენ დედა მოტყუი. დაგექი ბიძია. მამა ერთი 100 ლარი და გეტყვი რომ რა 100 ლარი მოხდა ჩემი დედა ვატირე ეგეთ პრობლემებში ვარ, უფულობებში სიმონ თავის ჩალეჩი. ფული. ამათ ფულის მეტი კი არა ფული უყვარი. დაგექი ბიძია, დაგექი. მე მინდა ჩემი მამული დავლოცო, ჩემი აი გამახარა, როგორც ჩემ შვილს ისე კი არ ვამბობ. მე როგორც ჩემი ძმის ძმის შვილს დავლოცო, იმიტომ რომ ამ კაცს ეს არ დოუნახია თვალი თუ 30 წლის წასული იყო. მოხვალ ბიჭო! ზოია ბიცულა სიმონ. მამაჩემო 200 ლარი თუ ექნება სავლაროში მოგცე სიმონო და ნაშალი ერთ მაგითად გადვიხდი ყველაფერს. კარგი ვნახავ თუ მაქვს მოგცე. ძალიან კარგი თუ ნახოთ და. აბა ვნახოთ. აა ყოფილა სიმონ. აი 200 ლარი. 300 იყოს ვაფშე და ერთად გადიხდის ყველაფერს. მადლობა კარგი. წამოვიზესავ. ტანჯულა გეთვი აქედან. რა იყო? ჩემი ბიძაშვილები მოვლიან და გაგიტეხავენ მაგ თავს. რა არის და შემიწყო? ბიჭო! ობია. ძმობას გამშე, ნუგზარას პაროდია გააკეთე. აბა შენი შენთან ხო? შენ ერთი მარტო 1600 ლარის მანქანა ერთი მარტო რა. მეუთხარე, მაგი სახლი რადგინა მეუთხარე, ფულას მოგცე მეუთხარე, ხუთს ვიყიდი მაგრამ ეს არა ეს უნდა ეს ჩემი არის, მე ვყიდი, მე ეს ისა გეიგე. არა, ნუგზარი ჩუბინიძეს ბიჭო, სახლს ვერავინ ვერ გოუყიდეს, იმიტომ რომ დედაჩემი ისე დამთავრებული ბაზარი. ვაჩუქებ ძმაო, ისე ვაჩუქებ. წეიღოს, ეგ არ არის. ასე ვეფოფინები 10 და 10,000 წელი და ვეფოფინები 100 წელი კიდე ძმაო. გავალ მე პაპიროსს მოვწევ ერთი. აგერა მოწიე შენ მომაცხენებული, აგერა დაჭერე ხარ მე. რას ამბობ ბიჭო? 200 ლარია ჯარიმა მაგაზე. ეს სახლი არ გეიყიდეო. მე შენ მოგიტყვან კარგის დროს. ზაიბალი. რა ვიცი. მე ახლა აგე თავისებურად წამოსული ნაშებთან ერთად ვარ. შენთვის თუ მოვიცადე შეიძლება კეთს მოგვწერო. ხო, თუ არ მოწერა, არ ვერ გაიქნება შენთვის. წამოშე ჩემო, ჩამოდი ძმას. მოიცადე ძმა, ხო ხედავ აქ რაღაცა მნიშვნელოვან ამბებს ვერ წყვიტავ ძმა. მოდი გაწყვეტე. ოპა, ახლა არ გამოვკლევდე. ხო არ მელანდება. რა გელანდება? ეს ეინა. არ არიან სრცკლები. სასამართლო ვაკეთებ. მეგობრებო, არ მიხარი ხო არ გესიამოვნებათ? რა კამანდარია ეს? მე ბიჭო ვენერაშვილის შვილი, მე და მისი და ქალი არის. თავი დაანები ეგენი მე მყამ ჩაბარებულობა. მას მესყოლ ბავშვები ჩაბარებული გაგიცნი ჩემი დედა. დადი ახლა აქიდანი. გოგოებო, შინდი სიმონ. რა. გავგრილდეთ, გავგრილდეთ. არა, პროსტა მე გეუბნები, რა ვიცი, შენ სანაცვლოში ერთი ადამიანი ვერ დარჩება, მაგ შემთხვევაში ცოცხალი და თუ გიღირ შენ სანაცვლოს გაწივა, რა ვიცი. პრობლემა არა მაქვს. აი სამოთხე რა ეს აქ. არე! ესე იგი არე! წავედა ნატა კაცი. ვალ არე! ლუდა! ვალ არე არ დაგენახია ძვირფასო. Не знаю, не видела. Не видела. და ისა წევიდა. არა რა ქრმენოდა ეს მოხმარება. ვალ არე? დადა ჩემს სიკვდილი ასრა დავენახეთ კიდე კაი ნუგზარი არ არის სახლში. კიდე კაი აღწვანე რას კაი რა რას დაკეთებენ? ახლა ვინ არ ეწევა და ყველა ქალი ეწევა თითქმის ხო და რა იყო რა. ნატა კაი ბევრი ქალია წავა ჩემ ოჯახში სიგარეტს. ნოგა ნოგა! სირცხვილი არის მე ისა უხერხულია სირცხვილი არ არის, მაგრამ ვერ ავყავი ამ დროებას. სირცხვილი არ და რო ჩამოვრჩი მაგ ყველაფერს. სიგარეტი კი არა, პირდაპირ მორფობის წევა უნდა დავიწყო და მე რა იქნება ლუის და დარბაზი დაფასებული. ახლა მე უხერხულში ვარ რა იყო რა და რაღაცა მოდი Я не знала. ყველა ეწევა ახლა თე უთხარი ყველა ეწევა თქო ხო? Да, прости. მე ყველაფერი მოусენე ახლა ხო. Спасибо. არ არის მადლობა სვენი. მე გახედი გოგო, ეს ჩემი გულით მიხდა ახლა ექანა. ეინახე. ტანჯეცა ყველაზე თესლი კაცია. ტოპე წავიდა გოგოებისკენ გავას მოძრაობები. ეო ძმა! რა ნატი, აბა, ნატი, გამოდი ბიჭი, გამოდი, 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 მოი ტანჯექსა უნდა გადავ. გამოდი.. მოდი ბიჭო, სად მოდი, მოდი. ჩემი დედა მოდი, მოდი, ბიჭო, ჩემი შენ მაგ გოგოებთან რა შეულაცხა. მამიდა! ერთი ამბავი არის აქ გატეხილი წყვიტავენ ერთმანეთს. ვიღაცა წყვილტურს იკემიანი გოგოები მევიდნენ და მაგათ გამო ჩეხავენ ერთმანეთს. მგონია ტანჯული ვიღაცა დაჭრა. კობა! სად ვიყავით ბრატ? სნოკი მე ვიხადე ბრატ. წავედი ხალხო, წავედი, დაგიბრუნდებით მომდევნო სერიებით, მიყვარხართ მევასებით. ერთი ჩაწერით ჩავწერე რამდენი ცოტა რა არ შემიძლია. ესე ვლაპარაკობ უკვე დანძრეული მაქვს. დალაიქეთ და კომენტარით გამოიწერეთ მიყვარხართ მევასებით.